მოსახლეობამ და გაიგოს ის, რომ არ შესრულდა დროულად, არ გამოცხადდა ტენდერი დროულად, გამოყოფილი იანვარში ტენდერი წლის ბოლომდე არ გამოაცხადა ქალაქის მერმა, ეს მინდა რომ თქვა. ეს არის პირდაპირ გულგრილობა საქმის მიმართ. თქვენ იცით რას ნიშნავს? მოქალაქეებს კითხეთ, გადით ქალაქში და რა ხდება? თქვენ არაფერს შეაქართ, ა? რატო არ კეთდებაო ამ ქალაქში არაფერი? იცი რატო არ კეთდება ამ ქალაქში არაფერი? იმიტომ რომ დროულად არ ცხადდება ტენდერი, დროულად არ ხდება სამუშაოების შესრულება და გამოყოფილი თანხები უკან დრუნდება და მეორე წელს გადადის. როგორც მოხდა ანალოგიურად წინა საქართველოს კომუნალურ შემა კოლეგამ ფოტაშურის გამარტება გააკეთა სტადიონთან დაკავშირებით და მინდა ეს სტადიონის თემა შევეკო, რომელიც ტენდერი არ გამოცხადდა შეგნებულად წლის ბოლომდე და სახელმწიფო მოკიდა თანხა და უკან წაიღო. რატო ხდება ეს? თამაზი ვინა პასუხისგებელი? არის მერი პასუხისგებელი. ერთი წელი გავიდა და თანხები გადმოდის, ეკონომია როგორ უნდა გადმოგდიოდეს, რა ქვია იმაში, რა ქვია მომოვალცავს. ხო შეიძლება დროულად შეასრულო ეს სამუშაო, მაგრამ არა, ხიბლია კრესლოს, კამის და მეტი არაფერი არ არის, ა, რა ხდება ესა? თუ გინდა სიმართლე რა. ენდერებთან დაკავშირებით მეტი ყურადღება მისაქმედებს მასულებო ხელისუფლებას. არ უნდა მოხდეს წყვეტა, არ უნდა მოხდეს რაღაცა ჩავარდა და ეს თემა, რაც შეეხება ენდერების დროულად გამოცხადებას, მეგონი საბოლოოა, რაც თქვა, ეხა რა გამახსოვრდა პოზიციიდან ერთია თუ შენ ეძიებო გრაფიკს უბრალოდ მე არ დავიდა ზუსტად მომას არ აკეთებს და უფრო უარი. რაგვია და მოსმენდერე? მე მამბობ ყურადღება მისაქცევით. აი მახსოვრდა თუ მე ვაპარაკო გამოცხადებას. გამოცხადებას შესრულებას. შესრულება უკვე კონტროლს ყველაფერზე უნდა. შესრულება არის უკვე პირდაპირ შენებელზე დამოკიდებული და მე ვერი მუშაობს. ხო, მე არა, შენებელია გავსო. და როდესაც ბადეში არეთება რაღაც სანქციები ყოლდა არსებობს. და არის როგორ ერთი და იგივე მეშვიდე წელია სტადიონს აშენებს. მეშვიდე წელია კანალიზაცია გაქვს. მეშვიდე წელია დანგრეულ ქუჩებს უყურებს. რა არ აქვს ამას საზღვა?